ქალია ნოტი, სულის ნოტი, რომლისოდაც არ იქმნება სწორი აკორდი. ქალია ქმნილება, სევდე და ღონება. კაცი რიტმია და ქალი მელოდია. ქალია ყველაფრის გვირგვინი, მშვენება. ქალი ყვავილია, ნუ მოსწყვეტ, მოკვდება. მას ხომ ლამაზი სიცოცხლე უხდება. ქალს მოვლა სჭირდება, სითბო და სიკეთე, რომლისოდაც არ არის სიცოცხლე. დილით მზის ნათება, ლურჯი იცის თაღიდან, ისიც ქალს უღიმის ლამაზი ბაგიდან. ღამით ვარსკვლავების ლამაზი ციმციმი, ისიც ქალს ეკუთვნის, ამიტომ იღიმის. ქალია ყველა და ყველაფრის საწყისი, მიზეზი სიცილის, მიზეზი ღიმილის. ქალია ამ ქვეყნის ლამაზი აკორდი, სამყაროს გულია, სიცოცხლის საწყისი.